Sadrat bolavs bukhari, sadrat sheshaipoba, alganis mitchuchu, tsipoba, tsipoba.
Thank you.
ტვინიდან გამო საკრეფად გამოსულან უთენია. მე ვენახში პირველად ვარ, ყველა ჩუმად მაკვირდება. ჯერ არც კრეფა შემიძლია, არც კალათი საკიდება. არც იმაზე დავთობწეოს მოსავალი როგორია, ჩემ წინ წინზე ყუძის ასე სამნაირი გოდოლია. ერთში ჯეტლი, ერთში შავი, ერთში იგება მანეც ლაკაფანეო. ჯერჯაკარი მომაწონებს, ანაკიდი ვამიდეთ, რომ უძენი სახლის ყველზე ზამთარშია ცეცხლოს ნომად. ის მაწონმა მოუნა ხალხმა შემაყვარა ძველებმა. დასევდიანდა ბუნება, ფერი შოუტყა წყეველსა, კაკალსა მოშრიალესა, გავებსა სწორდა მხეველსა, მუხას ამაყად მდგომარეს, ზვიაცა შოუწეველსა, მებრძოლსა ჭედაგუღილთა, ქარბუქთა ღამის მთებელსა. აღარსად მოსჩანს მერცხალი, ფთამოცქრიალებ თამალი, გაიჟრას განძრიადისა, მე მოსი ქულე მამალი, საყირი მუშული უნალი, სერდია მგულის ამალი, მოუძებნია სხვა, უთხე ჩვენგან შორზანთესა. სხვა ფრინველებიც წავიდნენ, იმავ გზით, იმავ კვალითა, აქ დაზრდილ დაფთიანებულ შვილებით ბიჭებ ქალითა, ბუნების წესთა მოხდილნი პირნათლად ფულის ველითა, ბეღურა ჩიტებს აფედავ დანაღვლებულის თვალითა. თიხის ქვევრი დოფთის ყელი, უძებნია გემრიელი, ხელამუში ჩურჩხელები, შენიერი ილხენე და თანცერქობე გიორგი და ჩვენი რეზი ბაბუა კიფელს ამზადეთ ვინო დადგეს ქაციტელის იწურებასაც ნახელში ჩვენი ზვარის რქაციტელი მოჯუხჯუხებს მოსკრიალებს ბანაგია ალისფერი ზედე გახდა ჩამსკრივებს ჩვენის თეთრს შავი ფერის მებოსაგან ანავლებით ჩურჩხელები მშველიერი უძეს ბაშლებს ატან, შემოდგომა ხატავს, გემრიელად ხატავს, შიდ სანამდე გვატანს, წითელ ყვითელ ფერებს, ოქროს მუჯით გაჰკრავს, აფერადანს მაგრად, დააყოლეს მერე შაქრად, შაქრად, შაქრად. Thank you.
მასავლებელმა მუსიკის მასავლებელმა და მოუცილებლად თუ შეიძლება ძალიან კარგი ფუნქცია გაიგო რაც თავარია კარგად საუბრობენ ლაპარაკი რაც მე მაინტერესებს კარგი სმენა ისე ზუსტად ახლა ძალიან მომეწონა ძალიან გინოდა მოგივოცოთ დემანტირებული და უამრავი ღონისძიება ლამაზი ღონისძიების მომწერი ყოფილი.